her, geirwitte, geir. Geirwitte, darwienet, lebt hier, der darwienet. Salome, Borgio, mi Salome. Gaiquite, Dagwianet, Lexi, the Dagwianet. Mamma Saint Madalia. Astrabazi, Aquilamojashi. Arshid Lebos was a motive. Arshid Lebos was a motive. Mamma never got how Gaigir and Bashi Arava. Adeki Gakni, Shelly Gai Varjishet. Carus Lever from Special Spirit and Tanagi of Farigovash. Conda, or Italy. Tadi Rostolas. Numehumre, we must have. Let's go out, Kumas. Arabitari Kavshiri Arab, she has Ophil Pedagogova. Yeah, Mithari, Shvelo, Ramugdis, Ramugdis, Ambolohan. Rabbi Rashkola, she chanted Skrivat Nevit. Isme? Yeah. Givaton. Givaton, Rakmound. Rakmound. Ակադեմիიდან ეკავენ. Უთხარი რომ სახში არა ვარ. იციან რომ ხარ. ო, გრიგოლს დაუმარჯოს, გრიგოლს. მადლობ, ჩემო გრიგოლ, მადლობ. სხვა რა ხარ? კარგი რა გრიგოლ. ო, თვის ბოლოს ორ ფორმა საგაბარე. Ha, წყალი არ გავა, წყალი. აბა, კარგად. ჰო. რატომ პირდები? რატომ პირდები? ხომ იცი რომ ვერ მოასწრე. თხოვთ ნუერებით ჩემს საქმეებში. Ამბავე, სწორწალი რომ აგიხონხლია ერთმანეთზე. არ შეიძლება რა სამზარეულოში. დაგავიწყდათ რომ ორ საათზე დამაყენეთ სულხელ სტუმრები შენ და მამაშენმა. მეური დაიმტრა. საკმაოდ. რომ შეიძლება სურათი ახლად გაგვიჭებული მამაშვილი შეგონებული სახეები დაგებება დიმას. აი ცება. აღარ მოგვიძლია ძირ გიეს მოსვლა ყოველდილი. ეს მაინც შემარჩინე. Salome! Tato mi pasal še mi sapasit. Tato mi pasal še mi sapasit. Yeah. Ra, tari se raus? Max, da armultons. A šin gami sval? Si amul nebit. Kon še mi gari da i fikros. Ai, ra ga kujeres. Kava kujeres. Kava kujeres za kmeli čotki smeti, sa kutari gari fel še mi čam takši. Ola peri mak vašvaton matano i sva. Ușin ce-mi costim ce-au ce-au zis, am întors și magis, ca să-și lichin semt mă mi-a spătat. Chimograma, aghihar, ia și-a nita asta scolidom, pies.
მოგესწრო შვილი რახტანგ ბატონო. აა უყურე ახლა მას. არ შეიძლება ასე აჩქარები ჭამა. კარგი რა ვიცი. მომიცი, ვახტანგ, უთხარი რანა ვახტანგ. ორა ჯოჯო ხეთში ვცხოვრობ. ვისი ბრალია მერე? ვისი და შენი? დინამიტი ვითახარ ოჯახში. დედა მართლა უნდა დაუბრუნდე სკოლას, თორემ შენი დაგუბებული პედაგოგიური პოტენცია ფსიქიურ შეშლილობამდე მიგიყვანს. რა უფლებით უნდა დაუბრუნდე? ერთადერთ შვილი ვერ აღმიზრდი. გამაშვილე. დღეს მართლა უნდა ვიმუშაო. ოთახი მიადაგე და შენი შვილი გააფრთხილი, არავით არის სტუმრიანობა არ მომისხოს დღეს. შენ უნდა იმუშავე და შენი შვილი გაზარდე, მე უკვე დიდი ვარ. დიახ. მომავალ შეხვედრამდე ცისფერ ეკრანებზე. გამოეცხადო საყვადური გიორგაძე გიას. ხედავ? წერონ დაიკითხო. ერთი წუთი თუ შეიძლება. მე დათო ვარ. იყავი მერე ვენგიშლის. შენ ვერ ხვდები რომ ნონას აღარ უყარხარ. შენ თავი ხო არ მოგძლებია. არა მე მესმის შენთვის ძნელია ამის გაგება. შენ თუ გესმის ახლა რა გითხარი? მოგლეთ, ჩვენ ერთმანეთი გვიყვარს. ვის? მე და შენ? თავს ნუ გადაიღლი ირონი ნონაზე გეუბნები. შენ მეუცნები ხარ, ყმაწვილო. მე კი მეუცნებებს არ ვურთხავ. ვინ იყო? შენ რა გვისმენდი? არა, უბრალოდ შორიდან უნდა ეტყობოდა რომ არ ამოგდიოდათ ერთმანეთზე მზედა მთვარე. მაინც ვინ იყო? დაცო, ნეშტორგის ასპირანტი, ძალიან პერსპექტიული ყმაწვილია. მერე რა მინდა? რა მინდაო? წავედი ხო კარგი.
ლექციაზე არ შემოდი ხა? ხო და გავამართლოს ჩვენი ერთი განცხადება. გაშვები? რასაც ხედავენ შენი ჟუჟუნა თვალები. აბა დაკიდე. შენ ნამუშევარია? დიახ, დეკანატმა დამავალა. აა, დეკანატმა. ერთი ეს გამაგებინე ცოდნის მაძიებელ. რატომ არის გიას სახელი და გვარი ამხელ ასოებით დაბეჭდილი და სხვა გვარების გარჩევას კი მიკროსკოპი შირდება. ეს იმიტომ რომ აქ შენი გია ძალზე პოპულარული ახალგაზრდა უნივერსიტეტში და მაგის ცხვირის დაკვრი თქვები უფრო ისწავლიან ჯგუას, გასაგებია? ხო, თუ ასეა, რა გაეწყობ? ისე ფანჯრიდან არ მოხვედი. ფანჯრიდან? ათხელაც იქნება კისერს მოვიდა. ო, შვენიერი სურვილები. აღარ მოგბეზრდა ერთი და იგივე. ძალიან მომენატრე. მოდიდან უღარ ვიჩხუბებ. მოდი. რატომია ეს? აკინ უღარ ვიჩხუბებთ? ეს მიხაკები რა? ბანკი გატეხე? არა, ბაზარში წავართი გამყიდველს. გამომსწრებელი ხულიანი ხარ. დღეს რა გეგმები გაქვს? ეთი შენ საქარ ოქნაში რაღაცები მოხდა. მე თვითონ ჯერ იგიანეთ ვერ გავრკვეულვარ და ცოტა ხანში ყველაფერს ხედავ. რა უნდა მითხრა? ნახოთ. რა უნდა ნახოთ? რა დგინდა უზმოზე რომ მეწევი? შენ მე მიფრთხილდები. აბა მის უნდა გავფრთხილდე. მიტრიალდი მოჩავიწვი. არ მიტრიალდები. როგორც გენებს. წავიდეთ დღეს სადმე. არ წავალი. შენ რა მოუცდელობა დაგჩენდა ამ ბოლო დროს? ქალების კუმირი გია გიორგაძე უკმაყოფილია. არა, შეყვარებულია. შენ მიყურებს სიყვარული შიზოფრენიის მკვეთრად გამოხატულ ფორმას. ხომ დედის შეთავაზ და უამრავი დაუხარჯავი სინაზე მაქვს დაგროვილი. იცი ზოგჯერ მეჩვენება რომ ჩემზე ბევრად უმცროსი ხარ. აა, ის ბიჭი შენ რომ მოგაჩილა, ჩემზე უფროსად მოგაჩვენა. ვინ არის დათო? აბა დათო. დათო. დათო, აი ვინ არის. ჩემი ამხანაგია, მგონი მოვწონ. გემოვნება კარგი ქონია. ნონა,
რაღაც ხდება ჩვენსთან. მეც ასე მგონია. რა გგონია? რომ რაღაც ხდება ჩვენსთან. სხვადასხვა ვილაპარაკოთ რა. დონა. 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 მე მეუბნები. თქვენ ნონა ქვიათ? ნონა? არა მე მაინტერესებს თქვენ ნონა ქვიათ? ოდიში ბატონო. მაგრამ ეხლა კიდე რაღაცა დავაშენდა. მიხდება? მოხდება ამას. კარგია რა. შენ რა ვიყავი? აა, ამას. მოსაჭირია თუ არა? არა. ახალი ახალი ან შენ გეტყობა სულ სხვა მხატვრები იყო. აი ამ სამეს ხო ხედავ? ხო, ხო, აი აქეთ მაღალი ქერა კაცის მაღალი ქერა. ქერა? აი არა ჩულები. შენ ძალიან დაგუბერდი ბოლო. ეს შეიძლება დაგასწროს სიმაღლეზე. ნა ცალი. მოდი. შეიძლება. შენ თვითონ აპირებს. არა. მომ კლაბიჭო ამალა ფუშეტებმა რა. არ მოგენა დრესტი კაი. ისრი მაყვალში ჩადებული ქათამი. ამ და შემწვარი გოჭი შინდის ჩურჩი. ამ კარადას რა უყოთ ხელს გვიშლის? ამას? რა უყოთ ამ მოხუც ხმას პატივცემულ კარადას? ჩეხოვი ალუბლის ბაღი მართალია. მაინც, მაინც რა უყოთ? გადავაგდოთ. გადავაგდოთ. გადავაგდოთ? სად გადავაგდოთ? აი უნიდან ეზოში. ხო, რა მოხდა? მიბადოთ იტალიელებს. მაინც ეზო, შენ წინააღმდეგი ხვარ იქნები? რახან გადაწყვეტეთ, მაინც გადააგდეთ და მე რაღაც მეკითხები. გადავაგდეთ აბა ასვის. აბა გადავაგდეთ მაშინ. მე გადავაგდეთ. დაიწყეთ ხალხი ვიღაც არა უშავს, მე აღიგეთ ესე. დაშლილია ისე რა, დაშავდი კალდანო, სათა, დაფოთულობა. დაშლილია რა, დაშლილია რა, მაგაში. საერთოდ ჯობია რა, აღორნი რეფერაცია უნდა. გადაიზა. აი, Ra-ra-ra-ri-ri-ro, ra-ri-ro-de-ra-ri-ri.
ცხოვრები სეუსი ბრძნეს რომ იძენდი გულში მამაშენის მეგობრებისაგან. აი ეს დაიკითხე. მეჩადინე. სულ ორი ბგარი. ხო ხედა მეჩადინე. რა საგან? გეგმა კონსპექტს ვადგენ. პედაგოგიკა დამეწყო სკოლაში. ჩემ ყოფილ სკოლაში ხომ არა? არა. გია. შეგესმის რა დიდი პასუხის მგებლობაა ეს. პირველი გაგვეთილი. უაზრობაა ეს. რა უნდა ვასწავლო მეათე კლასელებს ჩემ ხელა გოგო ბიჭებს? ესეც უაზრობად მიგაცხადე. შენ წარმოიდგინე კი? არსებობს რაიმე წმინდა შენთვის. გადავდოთ რა ეს დებატები, ხომ ხედავ მეცადინეო? ვახტა. ხო. დაელაპარაკე კია. ჩვენ არ გავგუთულართ. ვახტან, გაუცილებელია შენი ჩარევა. მე მეშინი. რისი ძვირფასო? ვახტან, ნუ თუ შენ არ გახსოვს რა ნათელი ბავშვი იყო. თბილი, კეთილი, სხვანაირი გამოხედვა ჰქონდა, სხვანაირად დადიოდა ამ თებული ლამაზი. კარგი რა, რას უწუნებ რა სიარულს? გაიზარდა ბიჭი, დაკაცდა, აბა სამი წლის ხომ არ დარჩებოდა. ვახტან, ბავშვი საშინლად გამოიცვალა, გატლანგდა. სვამ. ახირებული აზრები გაქვს, სულ არ მეკვის ბიჭი რომ გეზიანდება. ამას ეძახის მას. კაცია და უნდა გახალისდეს მეგობრებში, რა შეუჩნი. ვაიმე, ვაიმე. ხო, კეთილი, კეთილი. კარგი. დაელაპარაკები და ხანა სექსურს. მაგრამ ღმერთმანი არც კი ვიცი რა უსაყვედრო. რა შედია? მეცადინეობ. მეცადინეობ. და შენ ფიქრობ რომ ეს საკმარისია? მამა, რა გინდა ჩემგან? რა მინდა? რა მინდა და? მაინტერესებს რა საკეთებ, რითის უნდკავ? ცოტა ჟაგვადით, ცოტა აზოტით, ბევრი ნახშირორჟანი. ნიარგე ხუმრები. არ მომწონს შენ ცხოვრების სტილი. ხო. და საერთოდ ძალიან გამოიცვალე ამ ბოლო დროს. დედა ჩემის ხელწერა, გასაგებია. ძალიან მაინტერესებს რა თხოვლობთ ჩემგან. რა არ მომწონს? რა პრეტენზიები გაქვთ? ხულიგანი და ქურდი მე არავა. ნარკოტიკს ახლოს არ ვეკარები. ძმაკაცების სიტყვა მე არ მაკლია და არც მევაკლებ მათ. ლოთობას არ ვეწევი. უციგნულსაც ვერავინ მიწოდებს. ბანზიან ენგურხესზე უნდა წავიდე აუცილებლად, პროგრესულად მოაზროვნე ახალგაზრდათა ჩამწვალო. თავკდა ბატონო, ომი რომ იყოს, ვიომებდი. რევოლუცია რომ იყოს, პროკლამაციას გავაკრავდი მეფის ოხრანგის გულის გასაკეთებლად. ახლა რა ვქნა მშვიდობიან დროს, ყველა ნორმალურად არის, მე ყირაზებია, რო? სწორია ეს მამაძაღლი და რას ერთით. ესე იგი, კაც თუ არ კლავს და ნარკომანი არ არის, ცას უნდა ვეწიოთ სიხარულეს. აჰა, იწება. პროკლამაციების გაკრას მარტო წებოდა ქაღალდი კი არ ჭირდებოდა. აი შენ რომ გისმენ, გონია რადიო ლაპარაკობს. ვეღარ ხდები საცხოვრო. რა დროში ცხოვრობ? შენი იღბალი დროზე რომ წამოხვედი სკოლიდან. წარმომიდგენია რა სიცილ ხორხოსი იქნებოდა შენს გაკვეთილებზე. მაგრე გაგიგებდნენ მოწაფეები. შენ მე როგორ უნდა გამიგე, როცა 19 საუკუნეზე გაიყინე. შენ ხომ პრინციპში არ ცხოვრობ? უფრო სწორედ დღეს, დღეს არ ცხოვრობ. გესმის? პატის შემულო ტრუბადურო.
აიქცინი ზიმეკლას გულს, ხომ არ შეიძლება ყველაფერზე გლიცინი. მე შენი სულის გატანაკებას ხედავ, შენ გულგრილობა, შენ სიზანტე. ფრთები, ფრთები გვინდა, კიდევ ფრთები გვინდა. დიახ, ფრთები რა არის ამაში სასაცილო? ფრთები კი არა, ტრიბუნალ ჭირდება შენ. ნუ თუ შენ არ გესმის, რას მურიცხო მე შენგან. მე არ შემიძლია ასეც გიყურო. მე მინდა შენ რაღაცათი იყო დაინტერესებული, რაღაცა ოცნებით იყო ამფებული. არ შეგიძლია რომელური ენით ლაპარაკი, რა არის ეს სიტყვების კორიანტელი? ღმერთო, რა ვქნა, სხვა რა სიტყვები გამოვდენო, რომ არ ვიცი? რა და უნდა იმოქმედო? აი მაგალითად, დრამატურგიაში ქმედება ამ თავად. ნუ გაუზრდელდი სულ. როგორ ელაპარაკები დედაშენს? მაშინ დამანებოს თავი. ვის დავანებო, ვის? საკუთარ შვილს. თუ დაგავიწყდარო, დედა ვარ შენ. ცხრაცვე მუცლით გატარებდი, ვაით გშობე, უით გსარდე. ვახტან. შენ მართლა გვარიანად გამოტრუკებო ხარ. ხო, კარგი, კარგი. არ მომიკარ. ყველა გისურვებ ხოლმეზე ნონას გადაწყვეტ. შენ მაინც რატომ არ მითხარი სად მოყავდი გიეს? გამზადებული სარწმუნოსავით რომ გამაცნო დედანს. გიეს მეგობრებს მაინც და მაინც არ გიხატებით გულს. არც შენ მოგწონა რატო? რას გაუგებ ამ ცხოვრებას ჩემო ნონა? თუ ასე არ მოგწონა რატომ არ ეუბნები გიეს? ერთხელ დაურჯერ უთხარი. მიყვარს გულწრფელი ხალხი. მაპატია თქვენს ურთიერთობაში რომ ვერევ, მაგრამ სათხოვ არ ემოს. ია შენ გულწრფელად უყარ და შეეცადე გულწრფელობით უპასუხო. მოკლედ უთხარი რომ სხვა გიყვარს. მე ძალიან მიჭირს ამის გაკეთება. და კიდევ ერთი, სალომე დაიდას ნუ მიაბოლებ სახეში სიგარეტს. მერტო ჩემო რა დაგიშალე? გია გიორგაძეს და მის აზიათ მეგობრებს რომ გადამკიდე. მოკლედ დღეს ვერ ეთყვიეს. არა, დღეს არ გინდა. მისთვის დღესასწაულია, ნუ ჩამწარ. ნონა, იცი რა ბედნიერი ვარ. შენ ხომ პირველად ხარ ჩემთან. ღმერთო ჩემო. მე მინდა ერთი გამოცანა შემოგთავაზოთ. მე წაგიკითხავ წერილს, უფრო სწორად ნაწყვეტს წერილიდან. ქმარი წერს მეუღლეს და თქვენ გამოიცანით. რა ასაკის არიან ეს ცოლ-ქმარი? ძვირფასო, ფიქრი ჩემი, სულ შენ დაქტრიალებს თავს. ცოდვას ჩავდი, უსინდისო თვარღვევ მეორე მცნების დებულებას, კერპ თაყვანის მცემლობის შესახებ. და როცა დაკრავს ჩემი სიკვდილის ჟამი, ერთი სურვილი მექნება მხოლოდ. შენი სახე, შენი ხატება მედგას თვალში. როგორ ფიქრობთ, ნონა, რამდენი წლისა ამ წერილის ავტორი? ალბათ 20 წლის. თანაც მინიმუმ 19 საუკუნე. ჩვენს დროში ასე წერილს პატარები კი წარდაწერდი. ამ წერილის ავტორი და მისი მეუღლე მაში თითქმის 80 წელს იყვნენ მიღწეული. გრიჟი ჟანოვსკი, ძველი რევოლუციონერი. ხომ გაგიგონიათ? საოცარია, ხომ? დიახ. კიდევ ხომ არინებეთ? რას? ჩაის. არა. დიდი მადლობა, მაგრამ უნდა წავიდე. დაანებე ახლა მაგას თავი და მითხარი და. რა უნდა გითხრა კი? თქვენ უგერიდება. ხალ შეიძლება ეგობო შენი ოჯახის წევრი გახდეს. ნუ გამიბრაზდები, მაგრამ რაღაც არ გჯერა. რისი? ან ვისი არ გჯერა? შეიძლება მე ვცდები, მაგრამ ზედ მეტად ჩვეულებრივად აგაც ყველაფერი. შენ და მამაჩემ სხვანაირად. არა ჩვეულებრივად ჰქონდათ ყველაფერი. შენ წარმოიდგინე კი იგი. ახლა? ახლა როგორ ახარ? არა ჩვეულებრივო წყვილო. შეიძლება ჩვენ რაღაცაში შევწვით, მაგრამ ხომ არსებობს სხვა მაგალითები? აი მაგალითად დღევანდელი წერილი. ჟიჟანოვსკის წერილით ასაბუთებს? სხვა უკეთესით, რითი დაგისაბუთო შვილო? ეს ხომ სინამდვილეში მოხდა. მე მინდა შენ ისეთი მეგობარი შეხვდეს, რომ მოხუცებულობაშიც მოგინდეს აი ასეთი წერილის მიწერა.
აი მას ეწოილს დღესაც ვერ დავწერ. აი ეგ მიკლას სწორედ გულს. რა გინდოდა თეფშებს ბრუნოდა სამზარეულოში? ხოლე ასეთი ცუდი წარმოდგენის ახარ შემდეგი. რა მირქარე მაინც რომ აწევი და სახლში ამოიყვანე. ხო ვიცოდი რითიც დათავდებოდა ყველაფერი. რა დავაშავე ასეთი? ეს აშენი პროგრესული ქალობა პედაგოგო. შენ კითხე და მეც გითხარი ჩემი აზრით. როდის მოასწარე ასეთი ღრმა ანალიზის გაკეთება? ნახევარ საათში? თუ დედის გულს მეტი არ ჭირდება. კარგი ახლა დამშვიდე. ეხლა დავშვიდო! მაგრამ რა გითხრა ესეთი პირდაპირო დააწა. დაიჯერე რომ ეგ დათო შინაგანად არის ჩემი მტერი. თელი თავისი ბუნები, აზრდი, ოჯახის შვილები. ვერ ვიტან ეგეთ მეძროვეებს. ღონე ხარისა აქვს. ცოდნა უნაკლო. სულიციან როგორი ცხოვრობ. როგორ მოერგონ ყველაფერს. აი გავაათი წელი და ეგეთი ტიპების ხელში არ მოჩდებით. მარტო მოჩდეკრები შორს ვერ წავა. სხვანაირად უნდა ვიცხოვროთ. თავარია ჩვენ თვითონ არ ვიყოთ ინერტულები, გაიგე? გონი მაგრა გამიფეთდეს. საკმაოდ. გამეშველება ხო გაკვეთილი რომ აქვს ჩასატარებელი? ოქსლი ერთი რა. დაგავიწყე და პრაქტიკა რომ გვაქვს ყველაში? რა უნდა ვასწავლო მეათე კლასელებს? შენ საერთოდ რამე გაღელვებს? შენ ხო არაურია? მე არ ამირევი. მე ჩემ ჭკუაზეა. შენ რა მოგივიდა? რატომ გონია რომ ყველაფერი იცი და ყველაფერი გესმის? და თან ისეთი პოზა გიჭირავს თითქოს ორჯერ დაბერებული და ცხოვრებაზე ხელჩაქრეული ბრძენი მყავდა. შეიძლება ბოღმა ჩაგიდია გულში. რაც ისუნერებს ლაპარაკი. ყველა და ყველაფერი გაწირა იმ გოგოს გულისათვის. აი ერთი სიტყვა კიდევ მონას შესახებდა. კატის კნუტი ორგანულად ვერ ვიტან კატებს. გასაგები? რა არის გასაგები? არაფერი, უბრალოდ ის რომ კატები არ გიყვართ. არა, თქვენ ვერ დამეგეთ. ეს კნუტია და არა კატა. უფრო სწორედ პოტენციური კატა. პატარა ყველა საყვარელი. ხო არის საყვარელი? აი მე მაგალითად იდიოტი მყავს ლექტორად, მაგრამ პატარა ალბათ ისიც საყვარელი იყო. ხო იყო საყვარელი. ის საკითხი როგორ არის თქვენთან ოჯახში? დადებითად, კონტექსტის გნება? საიდან მიხვდით? მე ძალიან შორს ხარო. ნოტირო სულ არ არის გძინე. თქვენ რა გინდათ მე გამატანოთ ეგ ნოტი? ეს ერთად ხალგაშლილი კაცი ვარ. არა. რა თქმა უნდა თქვენი კნოტი? რატო? ძიასვით. აბამავეთ ხოლმე. ოღონდ არამც და არამც და არამც არ გაწურობ. არ უყვარს? კნუტს გრიშა ქვია. წაიყვანეთ, თორემ გადაუძახეთ ყავს. მომეცი, მომეცი და თქვენ გრიშა. აი გადაიღო კიდეც. კირჩევ დროზე წახვიდეთ სახლში, თორემ შავოგინეთ გაგიხდებათ საქმე. ბადლოთ ჩემისათვის. არ გაგმოვარეთ გრიშას.
მე არ ვიყავი მაკნოტის ღერსი. ჩემთან როგორ მაიძულეთ კნოტის აყვანა? ორგანულად ვერ ვიტან კაკებს. ოღონდ გამიგე. ოღონდ არ გამიგე. შემიყვარხარ, მაგრამ აღარ შემიძლია შენთან ღია დამღალა შენმა სიყვარულო. დათოსთან ყველაფერი უფრო იოლია, მასთან კარგად მოგთავს. ღია. გია, შენ ჩემთან საფერე არ გადახსანე. მე რატომ მიდივართ? ძალიან შორს. გია, თავი. გია, ოღონდ ამერიცხო, ოღონდ გიყვარდე, გია. რაღაცას თხოვდებდი ჩემგან, შინ, გარეთ, სახლში, უნივერსიტეტში. მე დაცლილი ვარ. ყველასთან ბავშვს იბრძნობ თავს. ოდა მე შეგწყვეტ. ამ დროს შენთან ყოფნა რომ არ გინდები. თუმცა შენ ამასაც პრეტენზიაში ჩამიტვლი. ხო, ეგეც მოთხოვნა. იცი რა? ერთმანეს თუ არ მოთხოვდ. აბა რა ოხრობას მოთხოვდ? რატომ გონია რომ არ მისმის? მე თქონია ესეთი პერიოდი. არაფრის კეთება რომ არ გინდა. სქელტანიანი და უგრძნობელი რომ ხდები. ყველასთან გაიგე. არაფერს არ თქო. არაფერს და ყველაფერი ნერვებს რომ გიშლის. ვიცი, შენ გონია არ ვიცი? მე ჩემ თავზე მეშინა. მომიკიდე. ვიცი გაწუხებს. ვიცი ყველაფერი. მოდი გავაგდოთ ეს თემა. ოდა კმაყოფილი კაცის ყოფა არ ვატირე? აიყვანე რა შენი თავი რა ხელში. ბატონებო, მე მინდა გავიხსენო 1950 წლის სექტემბერი. რა შესანიშნავი დრო იყო არა ელენა? ჩვენი სკოლის ახმაურებული დერეფანი და ამ დერეფანში ჩემი კაბინეტის წინ ატოზული ვიღაც უცნობი ბაფთიანი გოგონა. ოჰ, რა გოგო იყო! უპირველესად ყოვლისა, მე ის სასტიკად დავთუკზე, რატომ სასკოლო კაბა არ გაცვია მეთქი? ის ვერ კაბა რომ მეთქი, ესეთი ბურჩელებიანი. მაგი მიპასუხა ბატონო, მე თქვენი მოსწავლე არ გახლავარ.
მეთქვე სკოლაში მასალებლად ვარ გამოგზავნილიო. აი ასე მოვიდა ჩვენ სკოლაში, ჩვენი საყვარელი სალომე. დაბრუნდით, ბატონო. არაუშავს, არაუშავს. სულ 10 წელი იმუშავა ჩვენ სკოლაში სალომე, მაგრამ ისე შევაყვარა ყველას თავი, რომ... ჰა? დაბრუნდით, ბატონო მიხარ. მართალია დღეს სალომეს დაბადების დღეა, მაგრამ მინდა თქვენის ნაცვლად საყვედური გამოუცხადო. სასკოლის საყვედური, ნიტოლების გამო. სალომე, ჩემო ძვირფასო. განა შეიძლება იმ შენერი დროს დავიწყება, როცა მე და შენ ღამებს ვათენებით ლექსების კითხვაში. შენ ისე ალამაზებდი ჩემს მარტოხელა ცხოვრებას. მოდი, წაიკითხე ახლა, რომელიმე ლექსი. გაგონდება. გაგონდება თუ არა, კარალეთის დღეები, თების ლურჯი კამარა, უცხო სამოთხეები, კიდევ შეგრჩა თუ არა, მხიარული თვალები, თუ დრომ გადაუარა და ჩაუქრო ალები, მივდიოდით მხარ და მხარ და დრო გვეუარესა, აწარ ვიცი სადა ხარ და რომელსა მხარესა. ხატარიან დია, ბახტანგი. ქალბატონო თამარ, ალბათ გადაუდებელი საქმე შეხვდათ, აუცილებლად მოვლენ. რა შესანიშნავი ყმაწვილი გყავს სალომე. მახსოვს ამ 5 წლის წინათ შენთან ვიყავი და მე და დემნამ ნამდვილი გამოცდა მოუწყვეთ ლიტერატურაში. ხომ გახსოვს დემნა? განგვაციფრა პირდაპირ. სიამოვნების ვიხსენებ იმ საღამოს და საერთოდ მიხარია ასეთი ახალგაზრდების არსებობა. ამას წინათ კი შენთან ერთი მოწაფე მოვიდა და მითხრა დემნა მასწავლებელ, თქვენ რომ მიქადაგებთ და მასწავლით, სახლში სულ საწინამორბედოს ხედავ. რა გვარია ის მოწაფე? მოკლედ, რომელს დაგიჯეროთ? თქვენ თუ მამაჩემს? კარგი ცხოვრება ყველას გინდაო. კი, მაგრამ რას ვეძახი კარგ ცხოვრებასო? ან და შენ რა უპასუხე? მართალი გითხრა ვერასერ. დავიბედი. არ ყოფილა შენი საქმე პედაგოგობა. ვერ უნდა დაგაბნიოს მას ეთმა ხალხმა. ჩვენმა შვილებმა ჩვენგან საქართველოს სადღეგრძელოს ჭერმეთ ყველა თმატი არ უნდა ისწავლონ მხოლოდ. სამშობლოს სიყვარული უნდა გაუჯდეთ ძალრბილში. რა შუაშია საქართველო? იმ შუაშია ჩემო დემნა, რომ შენი მოწაფე ვერ გარკვეულა ცხოვრებაში. და შენ კი დამუჯების და დაბნევის ნაცვლად უნდა აგეხსნამისთვის მის მხარეზეა სიმართლე. და მელანდრა მისი მშობლები? არც მაგას უნდა მორიდებოდი. ოღონდ მიმხვდარიყო, რომ კარგი ჩაცმა, დახურისა და სმაჭამით არგანიზონება ადამიანის ღირსება და როგორ ცოტა მე უპასუხოთ. რა უნდა მეთქვა? იცხოვრე ჩემსავით 4 მანეთზე და იარე ჩემსავით გატყავულმა მეც კი? შენი მოწაფე კი არა, თვითონ შენ ყოფილხარ უღირსი პედაგოგი, აი სწორედ მაქსიმსადი შემდეგ. კარგი ახლა ქალბატონო თამარ, კარგი ახლა გადავდოთ კამათის შემდეგისათვის. ხომ შენ ძიება ყოველთვის ყველაფრის გადაგება მიხეილ ჩემო. კარგი ახლა ნუ ჩაუშვამებ დაბადების დროს. ნებდებით ქალბატონო თამარ. მოდი დავლიოთ ახალგაზრდების სადღეგრძელო. ალაგები თქვენთან ვარ ქალბატონო თამარ. დავლიოთ ბატონო ერთი დამისრდემ ნაშენგენა. ჩვენ ვაფასებთ მათ ჯერა მათი არც ასია ქალბატონო თამარ საქმე. კიდევაც დაიზრდებიან ალგეთლები. დაიზრდებიან ბატონო, თუ დავზრდით. თუ დაგვაჩდით ბატონო? მინდა დაგასადეთ ბატონო, დაგვიარ ხარ. გია, გია. გია, გია. გამარჯობა გენაცვალე, მოხედი? მოდი გენაცვალე. ერთა ჩემო რამხალაკაცი გაზრდილა. არა, ცის გენაცვალე, მადლა. ჰო, გიას გავამარჯოს. ჰა, ნაშები, გადანახვე ბიჭო. გია. დღეს დედას დაბადების დღე რომ არის, დაგავიწყდა? ვაიმე. გია, გია. არ არის ეგ საჭირო, შვილო, არ არის. რადგან, რადგან. როგორ? ჩემი ერთადერთი და განუმეორებელი დედიკო სადღეგრძელო არ უნდა შევსვა? მომეცი აქ ექსას მისი. მიეცი, შვილო, მომეცი. ბოდიში, ბატონო. გია. მოდი შენაც, მოდი. აი სწორედ ახლა შენ საბრეგძელოს სვამდი. გაგიმარჯოს. მადლობ. იცოცხლე, იბედნიერი. მადლობ, შევესწრები. ბედნიერი იყავი. დიდი, დიდი მადლობა. ხომ იცი? ვიცი. რა იცი? ის ურჩევნია მამულსა, რომ შვილი სჯობდეს მამას. ეჰ, ბედნიერები ხართ ახალგაზრდები. მე რომ შენი ხნისა ვიყავი. ეჰ, თქვენ რომ ახალგაზრდა იყავით. მერე რა რომ ვიყავი? მაშინ ყველაფერი სხვანაირად იყო.
მადლი ვარჯოს. ილის დროა გია. მე არ მეძინებ. მადლი. პირველი კლასიდან? მიცი, ბატონო. ერთად მოვდივართ. სალომე. ვახტანგი და მე. პირველი კლასი. სალომე, სალომე. ხოლო შენი სიყვარული და მეგობრობა გაცნობიერებელი და სამაგალითო იყო ყოველთვის. მადლობა, ბატონო, მადლობა. ხოლო ეს ისტორია გამახსენდა პატივცემულო საზოგადოება. ფერ რაღაცა ცოტა თვალით მეყურებთ. არა, აშენ უკასრავად ფაფაცით მომეჩვენა. ეს სადა ისტორია, ჰე? ხო. ამასენდა და უნდა მოყვე არ შემიძლია. ქალბატონო? ელენე. ელენე, თქვენ ჯერმეთ. პატარა ისტორია. როდესაც სკოლა დავამთავრეთ, თანაკლასელები გამოსაშვებ საღამოზე რესტორანში შევიკრიბენით. ახალგაზრდები, 17 წლისანი. ონივრები, ლამაზები. აი! ასეთი პროზა თან თმახონდა. ხოდა ამ შეხვედრაზე ჩვენ ვაგონებო. არ გამოცხადდა სალონე. ჩვენი კლასის ყველაზე ლამაზი გოგო. თულერაში ყოფილა საქმე. სალონეს ერთი ნაცისფერი კავა ჰქონდა. ერთადერთი. სხვაგან მის გარდაროში არ მოიპოვებოდა. არა ძალიან უნდა რომ ამ სამოზე რესტორანში ახალი კაბით მოსულიყო. ასაცი ასაცხელა და ეს ჩვენ ძველ ნასმო ბედა გალოთებულ მხატვართან მიიტანა ესკაპა და ზეთ ყვავილები მოახატვინა. როდესაც წამოვიდა რესტორანში შეხვედრაზე, დასი მოუსწრო წინამ და ეს ყვავილები ჩამორეცხა. ჩამორეცხა! ოჰ, რა მოგივიდა. ახლა ამას ჩემი ქალიშვილი გაიგეთ. ვეი! ვერა. არ სმინდა რომ გაიგოს. ვე, ვეი! ჯოჟენატი მამოვიდა. შენ გერქვას თოლი, შენ უნდა ცისფერ ყოველთან იწვე. აჰა, დამბაცა და სველი თოვლი, და შენს მეუღლეს დუელში ვიწვევ. იცოცხლე და იძვეგრძელე ჩემო სალონე შენს ქმარშვილში. აბა, წავედი და დედანია. კიდევ ერთი საუბრო პაციენტულ თამადას თუ შეიძლება. რეს ბატონო, რა? მე ვიღე ჩვენი გიას საფრაზელო შევსვა. გიუშკე ძირფასო. ბაზნიერი კაცი ხარ. მაღაშენა ყველაფერი გააკეთა იმისათვის რომ უდარდელი და მხიარული ცხოვრება ქონდა. რა? ყველაფერი. ო, დააფასეს ჩემო გია თორემ. ცხოვრება ბაბუა ჩემო мама ჩემს. ერთი ხანჯალი და დასახოსი ხალხისია დაუტყა. ხანჯალი ხონდა. ხორბა ექსიბოს და გართულდა ცხოვრება. ძალიან, ძალიან. დიდი კონკურენცია გია. ძლიერი უნდა იყო, ძლიერი. ლელოს გატანა უნდა შეგეძლოს. რას უნდა დაასწრო პირველი დარტყმა? რომელ სიძლიერეზე ლაპარაკო, გივი? რომელ სიძლიერეზე ქადაგებ ამ ბავშვებთან? ნუ აურევ ბავშვს, ტვინს, სალომე. სალომე? ახლა თუ არ აუღო ალგო ყველაფერს, ჩემო სალომე. გაცხადავს.
ცხოვრება. რემ გურ კანონებს უქადაგებთ ახალგაზრდავ. ბოდი შეერგიგეთ ბატონო, არა, შეიძლება თქვენ მართალი ბრძანდებით და მე ვწდები, მაგრამ მე წმუნეთ ხა ბატონო, რომ მე მხოლოდ კარგი მინდა ჩემი შვილებისათვის. ისინი ხომ ჩვენი ცხოვრების ყოველები არიან, უფრო სწორად, მშობლების საფლავზე ამოსული ხვავილები. ნუ აზრიადეთ, ხმაწვილო. გაუმარჯოს ხვავილებს, ხა ბატონო? ელენე. ხა ბატონო ელენე. გია, აი სულ ყველაფერი სწორად გიხსნა წეღან, გივი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებ ჩვენი შვილებისათვის. ხალხო, ვერა რაიში დავდივარ. მე აცმოცისას მელეთ-მელეთი რომ მომდის ტროლეიბუსის დანახვას. ისე გადავეჭვიე ქალაქს. ვისთვის ვაკეთებ ამას თუ არა ჩვენი შვილებისათვის? რა, თყვილად ხარ შემეკრება შრომა წყალში. ინგლისური განათლება გვინდა. საუკეთესო პედაგოგი დავუკიდა. მუსიკალური განათლება გვინდა. ბეკერის რაიონი ჩამოუტრიალენ ინგლისურად, მეტი რა ვქნა. აი, საშუალო ზამთარში და უმაღლესში მოეწყობიან, მე მოვაწყობ. ვინ გამიწურებს მე მამობას? აი, შენ გასწორეს არავის არ დარჩაგვიდეს, პირველი უნდა იყო. დედას ვუტირე. და თქვენ თვლით, რომ ეს საკმარისია? რა დარჩაგიდებ? მამაზის სიტყვებით გატიკვნა? სად არის ყველაფერი ის? შენიერი დამაღლებული, რასაც ბავშვობაში გიგიჟინებდნენ. კი. სად? ა სალომე. სად? სად? იქნებ აქ არის. ვახტანგ. აქ არ არის. ბერსად ვერ ვხედავ. ხა ბატონო, თამარ. ბერსად. მეტალეთ ქალბატონო თამარ. არ წახვიდეთ ქალბატონო თამარ. ძალიან გთხოვთ. უკასრავად მაპავდეთ თურნებას უცხეში თამარ. ახალგაზრდა. ქალბატონო თამარ, ძალიან გთხოვთ. გამატარეთ. ვერ გაგატარებთ. მაპატიე სალონი. ჰაი, ვახა. ქალბატონო თამარ, შემიწყალეთ. მასშტაბლებები ყოველთვის ყურებს ნახავდნენ ხოლმე ქალბატონო თამარ და თქვენ მაინც შემიწყალეთ პატივცემულო მასშტაბლებებს. სწორად იქცეოდნენ. კიდევაც თქვენ ხომ მოვიარი ბძანდებით. ახლავე ადეკი და გამატარეთ. ნაკოცოთი დაკარგე. ჰო, უმოშიეს თაქთხოვთ, ხალბატონო. აკოცოთ, რომ ნამდვილად გადაგება მე. ნაკოცოთი დაკარგე, ხალბატონო, ასე გადაგიშვე. მე. აა, ხეშება, თავდა ვიწყება. რანდანდარა ვარი, დარასტანდარა და, რანდანდარა ვასტანდარა, რანდანდარა და. მეყურებს ჩემი ერთადერთი და განმეორებელი მეუღლე საგვედური თახსავსე თვალებითა. ალბათ იმიტომ, რომ მუშაობის ნაცვლად ოდნავ გავხარისთ. სხვათაშორის სამასწინათ ერთ ინგლისურ ჟურნალში წავიკითხე, რომ ჩვენს რთულსა და ულმობელ საუკუნეში საჭიროც კია ოდნავ ნასვამი მდგომარეობის შენარჩუნება. უფრო მოწყალე და მომთმენი ხდები, უფრო ადვილად პატიობ ადამიანებს, უფრო მხიარულად უყურებ ცხოვრებასო. და ასე არ არის? ძილის დროა. ძილი არ არსებობს. უნდა ვიმუშაოთ. გია მოიტანე საბეჭდი მანქანა და ფურცლები აქ. რაშვები? მურც ვურტყამ მაგიდას. არაუშავს გადავიდანთ. ჩვენ ყველაფერს გადავიდანთ. ჩვენ ხომ გასკონელი გვარდიელები გახლავართ. კარბონ, კასტელ, ჟალუსი. ჩვენი სინდიდრე ბასრი დაშნაა და შეურყვნელი სინდის ნამუსი. რა ხდება? ჩვენს გასკონელი გვარდიელი ხარ, მამაჩემ. არა ნორმალურების ოჯახია. ნამდვილად. რაუეცრად გატიალდნენ ბავშვობის მინდვრები. რაუეცრად გადანაცრის ფრთა ყველაფერი. ჩვენ გვიყვებოდნენ ლამაზ ღაპრებს ჩვენი დედები სიყვარულზე.
რაინდობაზე, ერთგულებაზე. ერთგულებაზე. სწორედ ამიწერია. ჩვენ ვიძინებდით და მშვენიერ სიზმრებს ხედავდით და გვიან მივხვდით, რომ გვატყუებდნენ. ტრიალ მინდორზე კი გაუხედნა უკვიცებს, დაღავდნენ კაცები. რატომ გვატყუებთ? თავიდან უკითხარით ღლაპებს, რამდენი ჭირი, რამდენი ცოდვა, რამდენი ბოღმა და გვეცოდინება, როგორ მოვიქცეთ. შევიდნენ აბჯარს ხორკლიანს და ტკივილ გაუმტარს. თავებს თავის ხურ ციყვარულის ავისენისგან. გავხდებით ოდნავ დამცინავი, სქელი კაცები მინდორზე გავალთ, როცა ჩვენი ჯერიც დადგება და ჩვენც დავდაღავთ. ჯერ უხედნავ მხიარულ კვიცებს. მაგრამ არა! ჩვენ ხომ გასტონელი გვარდიელები ვართ. კარბონ! კასტელ! ლექსტერ! მეზობლებს გაღვიძეთ! მეზობლების დედაც! შეგინებას ატბე და შენ ჩემი შვილი არ ახარ! შენ ჩემი შვილი არ ახარ! ესწირებით! ამოხლებას ესწირებით! ესწირებით! გადაგვარდით! დაფიროსი! გამოსახანდით! გამოსახანდით! გამოსინდით! ობა გადაგვარდით! ხალი ჩემი შვილი არ ახარ! უბრალო ხელს დედა! მუხტარა, ნე? დღეს ნუნას ქორწილი იყო. ძალიან გთხოვ, ნურაფერს მკითხავ. არც ვაპირებ. შენ მთელი დღეს უჭმელი ხარ. არ ქშია? ძალიან. ვირ არამ. რა თქვა? სულ ერთია, მაინტერესებს როგორ იწერს. მზეოთი ბათვისა, მზეოთი ბათვისა, ლოცვათ ბუხლ მოყრილი გრავ შევედრები, იგი ვინც მიყვარდა დიდი სიყვარულით, ფრთებით დაიფარე ამასკე ვედრები, ტანჯვა განსაცდელში თვალნი მიურითენ, სული მოულინე ისევ შენ მიერი, დილა გაუთენე ისევ ციურიდან, სული უმანკოთა მიეცბ შენიერი. ხანმა უნდობარმა გზარომ შეეღება, უხვათ მოიტანა სისხლი და ცხედრები, ძაფრი ქარტეხილი მას ნუ შეეხება, ზეოთი ბათვისა ამას გერედრები. მამა, შენ ახარ? უცნოანტე. რა სიგნალში ხარ? ჩამოჭიქი. სულად ხარ ახარ? მოხდა რამე? ერთ სიგარეტე მომწევი. მოძევა როდის დაიწყო? დაიწყო.
გამაგებინე მოხდა რამე? არა. მე და შენ ერთდროს მეგობრობით გია. მე ყოველთვის მიჭირდა ამ თემაზე შენთან საუბრის დაწყება. იქნებ მე შემიძლია დაგეხმარო. არაფერი მჭირს საშვილი, დედაჩემს ნოაყვები. დედაჩემი ბევრ რამეს შეამართალი. მას არ უნდა რომ შენ. მოკლედ ის პერისე თვისებას ხედავ შენში, რაც ჩემგან მოგდებს. მე მიყვარდა იოლეგზით სიარული. ბევრ კომპრომისზე და წავსულ ვარ. უსინდის ვარ ჩემიდენია. მაგრამ სამწუხაროდ არც დიდად ნიჭიერი ვყოფილ ვარ ზოგიერთი ჩემი მეგობარივით. შენ ჩემს დოცენტობას ნუყურებ. გესმის, რაც ნელია. უცნაურია, მაგრამ სხვა ქალაქში წასვლაც მიჭირს. არ მეხალისება. ზედმეტად ინერტული კაცი ვარ. ხომ ხედავ დედაშენის წყალობით სხაბრული ციხე კოშკებით რომ ვარ თქარ შემორტყმული. დედაშენს ადრე ახალგაზრდობაში ლიტვაში რაღაც ციხე კოშკი უნახავს და დღესაც იქ უნდა მოხვედრა. მე კი ეს ოცნება ერთხელაც ვერ შეუსრული. ვერ წავიყვან. სულ ხვალ და ხვალ. ცხოვრება გიკავიდა. შენც კარგად იცი, რასაც არ ხედავ ყველაფერი მამა პაპის თანატოლარია. მე და დედა შენს მაგიდაც კი არ გადაგვიდგავს. დედა შენ ჩემს ასეთყოფას შეეგუა. აი შენსას კი ვერასოდეს შეეგუება. შენ ნიჭიც მოგდებს. თიდი შახსეი ვახსეი მოიწყო მამაჩემ. არა, შენ გული დამიკდე. მე ძალიან ძვირად მიხვის ეს საუბარი. როგორ გითხრა ორი სიტყვით? დედა ჩემი რაღაც ლამაზ ღაპრებს იგონებდა. ამიყრებოდა ძილისტი. ეს ეს ქვეყანა. ლამაზესი ძა თუნახავებით და კეთილის მოგული რაინდებით დასახლებული მეგონა. ჩემი თანატოლები ნელ-ნელა ერგოოდნენ რაღაც რაღაცებში, აი ჩემთვის კი. პირველივე შეჯახება რეალურ ცხოვრებასთან. ჩემთვის თქვენი ურთიერთობა იყო მთავარი საყრდენი ცხოვრებაში. თავზე დავინახე აქაც. ოღონდ ჩხუბი და წვენიანი კინკლაობა ბევრ ამაზე გამეთვალყული. მე და დედაშენს ყოველთვის გვიყვარდა ერთმანეთი. არა, მე კი მივხვდი რომ თქვენ დღესაც გიყვართ ერთმანეთი, მაგრამ ამას მაშინ ბევრი სხვა რამის დაერთო. მეც გადაწყვიტე სხვებით მეცხოვრა. მინიმალური პრეტენზიებით გარემოსა. მოკლედ მომბაზრდა ნების მიღება. მე მგონი შენ აზვიადებ. არა, მამა, მე არ ვაზვიადებ. მოი წარწახვიდე. შენ უღელავ, ყველაფერი რიგზე იქნება. მთავარია რომ დედა კარგად არის და ჩვენი შიში უსაფრთხო აღმოჩნდა. დედა შენი ძალიან ავად არის. ბატარი არ გითხარ. ის არის? Thank you.
გადიგნება სიხარული ძურმებმეც მასე ინება აღდენილი ოცნებების წელი იწყება მაგრამ არგიზელი წლების გადავიწყება მოცენილი სახეები დღეს არ იქნება სიხარული ძურმებმეც მასე ინება აღდენილი ოცნებების წელი იწყება მაგრამ არგიზელი წლების გადავიწყება ვერგენილი სახეები დღეს არ იქნება სიხარული ძურმებმეც მასე ინება აღდენილი ოცნებების წელი იწყება მაგრამ დედა, პირველად ხედავ სადღესასწაულო გაბაში. იმიტომ პირველად ჩავედი ჩემ ცხოვრებაში ახალი სადღესასწაულო გაბა. ხომ არ შემეძლო ახალი წელი გემი ჩეულებრივად. ეს მე მომთარგე. და დღეს მე პირველად. ახალგაზრდობის შემდეგ. ვიცეკვებ შენთან. მამაშენ უარს მეტყვის, არ უყვარს ცეკვა. დავიდეთ ახალ წელს გემბანზე ნუ შევხვდებით. Oh, my God.
რა კარგია რომ ერთად ხარ. პირველად ხდები ახალ წელს გემზე. ბახტან, მოდი გაისათაც მიმოგზაუროთ სამიე მხოლოდ ზაფხულში. არ მიყვარს წინასწარ არაფრის დაგეგმა. სულ მოწუნე მამაც ხარ. კი ბატონო, სამჯერ დავაკაკუნოთ. გამარჯობა. ჩემი კნოტი როგორ არის? გაიზარდა. თაგვებზე ნადირობს? არ შეკარება. ძალიან გთხოვთ მოგზადეთ ჩვენს უბრასთან. კარგი. ვისთან ერთად ხართ აქ? მეგობრებთან. გამარჯობა. Sağ ol. Diye. Sağ ol. Sen de bitin ol. Oo, maşın da davranmış. Şey diye bak ya, çeşme gobertten gada bir patiş ol. Ratkı mı oldu? Patatiye, აპატეს მაგრამ დღეს მართლა არ შემიძლია. იქნებ თქვენ მოგძანდეთ როგორმე მერე. ძალიან ხო მიიწყენ. როდეს მე ყველაფერს აგიხსნით და თქვენ არ გამალწონეთ. მოგვიანებით მოვა. ნუ გამაცილოთ, მე აქვეზე ვარ მაგიდასთან. აუცილებლად მოვა. გელოდები. თვითონ მოვა ცოტა ხანს. დღევანდელი შემიერთგულები ცოტარ იყო შეგვაწუხეშვილი. წააფი შენ მეგობრებთან. დამტოვე მამასთან მარტო. არამედ თუ 16 ვარ თქვენ კამპანიაში, საერთოდ შემიძლია დავტოვა აკავრობა. გელისოს გაუმარჯა. ძალიან მომეწონა. გედა, მუდარი უმეც. რატომ? აბასულს თქვენ გიყურებთ ხალე. ახლა მეც გამიძინე. ცუდი სიმთვრალე ხომ არ აგაქვთ, ა? სხვათა შორის ერთ ინგლისურ ჟურნალში წაიკითხე, რომ ჩვენ სულ უმობელ და რთულ საუკუნეში აუცილებელიც კი ოდნავ ნასვამ მდგომარეობაში ყოფნავ. უფრო უმობიერი და მომთვენი ხდები, უფრო ადვილად პატიობ ადამიანებს სისუსტეებს. გახსოვთ თქვენი სიტყვები? ახსოვს, გვახსოვს. თქვენ ფიქრობთ, რომ მე რაღაც მოურჩენელი სვენი მჭირს, ასე არ არის? ნუ გეშინი, სულელელო. მე ისეთი ბედნიერი ვარ, თქვენ რომ ასეთებს ხედავთ, ისეთი ძლიერი, რომ ვერანაირი ავადმყოფობა ვერ მომერევა. ვიცეკოთ. Thank you.
დედა გაზაფხულზე გარდაიცვალა. ახლა სახლში ორნი დარჩით. მე და მამა. ჩილაობით ხანდახან მავიწყდება, რომ დედა აღარ არის. და კვლავ უხმობ მას. ოთახებში ისე ტრიალებს მისი სურნელი. და როდესაც განსაკუთრებით აუტანელი ხდება მისი არყოფნა, მაგნიტოფონს თავხოვნა. ზეოცი ბასკისა, ლოცვათ მუხ მოკრილი გრალ შევედრები, იგივით მიყვარდა დიდი სიყვარული, ფრთებით დაიფარე ამას შევედრები. დაამჯვა განსაცდელში თვალნი მიურიდენ, სული მოულინე ისევ შემიერი, დილა გაუთენე ისევ ციურიდან, სული უმანკოთა მიეც მშვენიერი. ხანმა უნდობარმა გზარუმ შეეღება, უხვათ მოიტანა სისხლი და ცხედრები, ჯათხრი ქარტეხილი მას მუშეეხება. ზეოცი ბათვისა ამას გერედრები.